ტვირთის გადაზიდვა ღირს ვიწერთ. რაღაცა ის არ გამომივიდეს ცირკაჟობა მე. აი პირდაპირ შიქთვალებში მიჭერს მზე და ეს დაზეპირებული არა ბაქ. ის დაშლაც ყოველსაც ვაკეთებ და ეგეც მიუთითოთ. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი ბუხრაძე, ნახალუკაში დაბადებული გაზრდილი. ინტერვიუ პროფესიონალთან. კატეგორია ავეჯის გადაზიდვა. სერვისები G მომხმარებლებს საშუალებას აძლევს უკეთ გაიცნონ პროფესიონალები სხვადასხვა კატეგორიიდან. რამდენი წელია მუშაობთ ავეჯის გადაზიდვის სფეროში? ამ სფეროში ვარ დაახლოებით 2015 წლიდან. ჩემი მეგობარს ყავდა, მოკლედ ესეთი ავეჯის მანქანა რა. რატომღაც მომეწონა ეს იდეა, ეს რაღაც სფერო და გავაგრძელე. ძირითადად რა ტიპის ტვირთის გადაზიდვას ეხება თქვენი საქმიანობა? მუშაობ ავეჯის გადაზიდვაზე. სამშენებლო მასალებს აი იშვიათად მანქანები ძირითადად სულთად მაქვს შეგნით და არ ვიყენებ სამშენებლო მასალების გადასაზიდად. ეს ცემენტი, ქვიშა და ესეთი ბლოკი და რაღაცა მაგდა რაღაცებს არა. ეხლა კაფელ-მეტალახი და რაღაცა კი გადამეტანია. ძირითადად ავეჯი და საყოფო ცხოვრება ნივთები, საოჯახო ტექნიკა და ეგ არის ძირითადად. პიანინო დაწყებული უბრალოდ ტელევიზორამდე, მონიტორებამდე. რა არის ყველაზე რთული ტვირთი, რომლის გადაზიდვაც მოგიწიათ? რთული ტვირთი ერთადერთხელ მომივიდა ჩემი გამოუცდელობის გამო, ეს იყო ღვინო. იყო ტონიანი ბაკები. და კახეთიდან მომიწია ახმედიდან წამოღება მაგის და ძალიან გავწვალდი 3 ტონაზე მეტი იყოს. არ გამახსენე გოგოთ. მაგ ღვინომ იმდენად გამამწარა ის შავი მანქანა ვეღარ ძალავდა, ტრაილერი მიდიოდა იმას ბაკურციხეზე. მე ისეთი ნერვულობა განვიცადე, ღამის პირველი საათი იყო, რომ მაგინახდათ არ ის გასახსენებლად. რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება ავეჯის გადაზიდვის სერვისის შერჩევისას? უფრო გამოცდილება კომუნიკაცია ადამიანთან, ის მძღოლი იქნება, დამხმარე იქნება. ახლა სერვისებზე მე სადაც მაქვს რეკლამა, რა ვიცი, ძალიან საკმაოდ კარგი და დადებითი ურთიერთობები და სიყვარულით მომართავს ხოლმე. ზოგჯერ არის ჩემი მომხმარებლის ჩემი ნომერი დაეკარგა და აღარ ქონდა და შესულა და იცოდა რომ მე ყავს ეს მანქანა და იმ ჩემი მანქანა უმნივა და ერთადერთი მანქანა ჩემი შავი ფერის, რომელიც თელს სერვისებზე 100 მანქანაში გამოირჩევა. არა მარტო სილამაზით, არამედ ხარისხიანობითაც და ყველა თითქმის მაგით პოულობს რა, რომ იციან რომ შავი მანქანა მყავს და მეტი არავის არ აღავს. როგორ უმკლავდებით მძიმე ან დიდი ზომის ტვირთის გადაზიდვას? ჩვენ გარდირობები და რაღაცები ისეთი დიდი კარადებია, ლიფტით რო ვერ ჩამოვიტანთ, იმას სჭირდება დაშლა აწყობა რა და ამ ყველაფერს ვაკეთებთ მე და ჩემი დამხმარეები. ყველანაირ ტვირთს აბსოლუტურად ჩვენთვის დაბრკოლება არ არსებობს, რომ რამე გაგვიჭირდეს რა. როგორ აფასებთ გადაზიდვის სერვისის ღირებულებას? ტვირთის გადაზიდვა ღირს, მოკლედ სამნაირი პაკეტი მაქვს რა. არის 80 ლარი, 100 ლარი და 150 ლარი. ინდივიდუალურად სხვადასხვანაირი მანქანებია, სხვადასხვა ტევადობის და ეს თანხები არის თბილისთან დაკავშირებული ცენტრალურ უბნებში. აი მაგალითად მცხეთაში ღირს 100 ლარიანი მანქანა 120-130 ლარი. გორი, თუნდაც ავიღოთ გორი, ღირს 200-220 ლარი. დიდი მანქანა მაგალითად რომელსაც ვიძახი რომ 150 ლარიანია, მცხეთაში ღირს 180 ლარი, 170 ლარი. არ მაქვს რაღაც კონკრეტული თანხა რომ გინდა თუ არა ეს უნდა ავიღო. რა უსაფრთხოების ზომებს იღებთ ტვირთის დაზიანების თავიდან ასაცილებლად? უსაფრთხოებას რაც შეეხება, სანამ დავიწყებთ ჩამოზიდვას, ავეჯი იქნება თუ შუშა იქნება თუ მონიტორი იქნება თუ რა მნიშვნელობა აქვს, იფუთება სტრეიჯი ცელოფნებით, არის ბილი ადიელებით, თუ რამე ისეთი გასატეხია და თუ რამე გასატეხი არ არის და ავეჯი არის და ხის მასალა არის, მაქვს სპეციალური კარდონები. თუ რამე შუშა არის და ისეთი გასატეხი მსხვერპლად რაღაც ჩამოსატანი, ის ადგილზევე იფუთება სტრეიჯი ცელოფნით და ბილი ადიელებით. რა ზომის სატვირთო მანქანები გყავთ? ერთ კონკრეტულს გეტყვით, არის 420 სიგზე, რომელსაც ბუტკა ქვია და ლიფტიანია. 420 აქვს სიგზე, სიმაღლე აქვს 2.20 და სიგანი აქვს 2.10. ეს არის ამის პარამეტრები. რა განსხვავებას ხედავთ მომხმარებლებთან კომუნიკაციაში მას შემდეგ, რაც სერვისებს იყენებთ?
ჩემი რევიუებს ნახულობენ, ჩემი მომხმარებლები და იმის მიხედვით რომ ხედავენ რომ კომენტარები მაქვს ესეთი კარგი და დადებითი და თბილი სიტყვებით, ალბათ რა ვიცი, ითვალისწინებენ იმას, რომ თვითონაც და ნამდვილად მასეც ხდება. მე ვისთანაც ურთიერთობა მქონია ამ 6 წლის განმავლობაში, დღემდე ურთიერთობა მაქვს და ყველას ვიცნობ თითქმის ოჯახებით რა. ვერასდროს ვერ ვიტყვი რომ რაღაც პრობლემა მქონდა სერვისების ჯიზე. ძალიან კმაყოფილი ვარ, ჯერ მარტო მომსახურებით, ურთიერთობით, რა ვიცი, რომ ხან რა მჭირდება, ხან რა დახმარება მინდა რაღაც რეკლამაზე ან რაღაცას და ყველაფერი ამომწურავად მცემენ პასუხს. და სანამ ამ სფეროში ვიქნები და სანამ ამ საქმიანობას გავაგრძელებ, ვიქნები სერვისების ჯიზე. ჩემი გულწრფელი პასუხი ეს არის. სერვისები ჯი. ყველა მომსახურება ერთ სივრცეში.